თუ ვინმეს ცხოვრება არის ძნელი, აღსაწერი, ერთ-ერთი უპირველესი გალაკტიონ ტაბიძე. იმ უბრალო მიზეზით, რომ ძალიან ასაიდუმლოებდა და პირწმინდად გადააკეთა მთელი თავისი ცხოვრება, მთელი თავისი ბიოგრაფია. თავის ლექსებშიც, თავის ჩანაწერებშიც. ავტობიოგრაფიული ჩანაწერები აქვს არაერთი და რომ წაიკითხოთ, დაგრჩება სულ სხვა შთაბეჭდილება არა გალაკტიონზე. ბუნებითაც იყო ასეთი ადამიანი, ის ყოფილიყო დიდი სახელმწიფოს შვილი, მაშინაც კი ეკნებოდა მიდრეკილება მისტიფიკაციისაკენ, მერე ის მისი ხილვები, წარმოსახვები, მისთვის ის უფრო დიდი რეალობა იყო, ვიდრე ყოფითი რეალობა. ამას ემატება ის სახელმწიფო, სადაც მოუწია ცხოვრება. სადაც უნდა შეენიღბა თავი ყველანაირად, რომ გადარჩენილიყო. აი ეს არის, გადარჩენილიყო და გადაერჩინა თავისი შემოქმედება. ოთარ ჩხეიძემ თავის დროზე ასე განსაზღვრა გალაკტიონ ტაბიძის პორტრეტი, ფსიქოლოგიური პორტრეტი და მისი ცხოვრების სტილი. ეს იყო კომიკოსის ყოფა დიდ ეროვნულ ტრაგედიაში. აიფარა გალაკტიონმა კომიკოსის ნიღაბი და კომიკოსის სახით დადიოდა და ტრიალებდა ამ ძალიან დიდ ტრაგიკულ რეალობაში და ძალიან დიდ დრამატულ რეალობაში. ის, რითაც იცნობდნენ გალაკტიონს, რითაც იყო ის პოპულარული, ეს იყო მისი შეთხზული სახე. შეგნებულად შეთხზული, ეს იყო ნიღაბი, ეს იყო გრიმი. გალაკტიონი როგორც მარგინალი, გალაკტიონი როგორც ლოთი, როგორც პროლეტარი, რომელსაც არაფერი არ გააჩნია და თუ არ დალია, ისე ლექს ვერ დაწერს და წერს მხოლოდ შთაგონებით. რა თქმა უნდა, ეს ასე არ ყოფილა და იყო სულ სხვაგვარად. აი შეესწრნენ არაერთხელ, შესწრებიან იმას, რომ გალაკტიონი ყოფილა დიდ სუფრაზე, ძალიან დიდ სუფრაზე, აუღია ჭიქა, დაავლევია სადღეგრძელო უთქვამს, შეუსვავს სადღეგრძელო ასე უთქვამს და ჭიქა დაუდია ისე რომ წვეთი არ დაავლევია ჭიქიდან. ყოფილა რა შემთხვევა კიდევ, ვთქვათ, ეს სტუმრა იყო ასეთი კაცი, აკაკი თვალიშვილი, ადამიანი, რომელიც ფარველობდა გალაკტიონს, მინისტრის მოადგილე, კულტურის მინისტრის მოადგილე. ვინც იცოდა გალაკტიონის ფასი. გალაკტიონმა სთხოვა, რომ იქნება ჩემი საიუბილეო საღამო გაიმართოსო. ის კარგად შეხვდა, ვეცდებით ყველანაირად და გამოუღო კონიაკი. გალაკტიონმა აიღო ჭიქიდან, დაისხა ხელზე, რამდენიმე წვეთი შეიზილა წვერში, ისე რომ არ დაულევია და გამოვიდა ისე გავუმეთ. ეს რას ნიშნავდა? რომ ძალიან ხშირად ასე იქცეოდა. ხან ღვინით ისოლებდა წვერს, ხან კონიაკით, ხან არყით, რომ ხალხს გონებოდა თვრალი. ხალხს რა? ხელისუფლებას გონებოდა თვრალი. მას უნდა დამალვოდა. და აი ამის გამო აირჩია ცხოვრების ასეთი წესი. სხვათა შორის ასეთივე წესი დაახლოებით აირჩია კონსტანტინე გამსახურდიამაც. ჰამლეტივით შეიძლება ითქვას, რომ კონსტანტინე ეს მარგინალად არ იყო ცნობილი, მაგრამ მაინც როგორც არაორდინარულ, როგორც ექსცენტრულ პიროვნებას ასე უყურებდნენ. გარკვეულად შეიძლება იყო კიდეც ექსცენტრული და იყო, მაგრამ რაღაცებს ხელოვნურადაც ამკვეთრებდა კონსტანტინე. უფრო მეტად მოეჩვენებინა თავი ჰამლეტად, უფრო მეტად მოეჩვენებინა თავი შლეგად, ვიდრე იყო სინამდვილეში და აი გალაკტიონმა ეს გზა აირჩია და ესეც იყო თავშესაფარი მათთვის, იმიტომ რომ ისეთ რეალობაში მოუწია ცხოვრება, სადაც ლოგიკა არ არსებობდა. აი არსებობს ტირანული ქვეყნები, სადაც იცის ადამიანმა როგორ მოიქცეს. დაუპირისპირდები არ დაგინდობენ და მოკლავენ, ჩაკლავენ, გადაგასახლებენ, დაგაპატიმრებენ. მაგრამ თუ თქვათ ლოიალური პოზიცია გაქვს ხელისუფლების მიმართ, ან გვერდზე უდგეხარ,
მაშინ არ გდევნია. საბჭოთა რეალობაში ასეთი რამე არ არსებობდა. აქ ლოგიკა არ არსებობდა. შეუდა გვერდზესაც დადგომოდი, ლოიალური პოზიციაც ქონოდა, მაგრამ მაინც დაეჭირე. აი აქ რაზე იყავი მინდობილი კაცმა არ იცის. ასეთი რეჟიმი, როგორც ეს იყო საბჭოთა რეჟიმი, კაცობრიობას არ ახსოვს. ახსოვს ათასნაირი ტირანული რეალობა, მაგრამ აი ასეთი ანტიხუმანური, ასეთი ანტიკულტურული მეორე არ არსებობს ასეთი ხელისუფლება და ასეთი სისტემა არ ყოფილა და აი მინდობილი იყავი ბედს სხვაგვარად წარმოუდგენელი იქნებოდა. და როცა ოთარ ჩხეიძემ ასე განსაზღვრა გალაკტიონის ცხოვრება, ეს არის კომიკოსის ყოფა ტრაგედიაში, მაშინ მითხრა თემურ დოიაშვილმა, რომ სამზრეული ფორმულა გაქვს. აიღე და დაწერე ბიოგრაფიული რომანიო. თემურს ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის გალაკტიონის სახელის წინაშე მისი პოპულარიზაციისთვის. ბოლოს და ბოლოს მან აღასრულა გალაკტიონის ოცნება, დააფუძნა გალაკტიონოლოგია. ის რაც გალაკტიონს სწამდა, სჯეროდა, რომ ადრე თუ გვიან ანალოგიით რუსთველოლოგიისა უნდა ყოფილიყო გალაკტიონოლოგია, იმიტომ რომ მისი შემოქმედება იძლეოდა ამის საშუალებას. ყველაფერი ამას ვერ იძლევა. თუ დიდი მასშტაბები არ არის, რანაირად გინდა რომ მთელი დარგი დაფუძნდეს, მთელი დისციპლინა დაფუძნდეს, მაგრამ ჯეროდა გალაკტიონს და ხშირად იმეორებდა, რომ აი იქნება ადრე თუ გვიან ეს გალაკტიონოლოგია დაარსდება, დაფუძნდება და ის წიგნები, რაც გამოდიოდა გალაკტიონზე, ის ნარკვევები, ის ნაშრომები, ეს ყველაფერი ძალიან კარგი, მაგრამ ეს მაინც არ იყო გალაკტიონოლოგია, რაღაც სისტემაში უნდა მოქცეულიყო და გარკვეული გეზით წარმართულიყო. გალაკტიონი უნდა გააზრებულიყო სოფლიო ლიტერატურის ფონზე. და ეს ცდები მანამაც იყო როგორ არა, მაგრამ ძალიან მიზანდასახურად უნდა ყოფილიყო, როგორც დარგს და როგორც დისციპლინა შეეფერება და აი ეს დამსახურება მიუძღვის თემურ დოიაშვილს. მაგრამ არაერთი კრებული გამოვიდა გალაკტიონოლოგია, რომელსაც აქვს მრავალმხრივი მნიშვნელობა. ეს არის მაჩვენებელი არა მარტო გალაკტიონის შესწავლის დონის, არამედ ქართული ლიტერატურის მცოდნეობის დონისა. ჩვენი ლიტერატურის მცოდნეობა არაფრით არ არის ნაკლები დასავლურ ლიტერატურის მცოდნეობას. ჩვენ იმათი ნაშრომების მოგვისმენია, წაგვიკითხავს და ცოტა გამუქულები არიან და გვისახავენ ხოლმე მასწავლებლებად და ასე არ არის რა თქმა უნდა. აქედანაც შეუძლიათ ბევრი რამე ისწავლო. როსტომ წერეთლისა არ იყოს, ჩაწერონო და თეორიაც ეგ იქნებაო და თეორიად გამოადგება და აი სწორედ თემურმა მიბიძგა, რომ რა კი ეს ჟანრი შენია, ბიოგრაფიული რომანი, ბარეღამ მოკიდე ხელი და აი ამ ფორმულაზე დაწერე და სათაური პირდაპირ დაარქვი კომიკოსი ტრაგედიაშიო. ეს უცებ არ მოხდარა რა თქმა უნდა. მაინც ჭოჭმანობდი, ასე ახლა გალაკტიონზე ხელის მოკიდება ძალიან ძნელი იყო და საბოლოოდ მაინც დაიწერა რამდენიმე თვეში და როგორც ამ წიგნზე ისე სხვა წიგნებზე როცა მეკითხებიან ხოლმე რომ რამდენ ხანში დაწერე, რამდენ ხანს მოუნდი, ვეუბნები რომ მთელი სიცოცხლე და 3 თვე, მთელი სიცოცხლე და 5 თვე. იმიტომ რომ ასეთნაირად არის მართლაც. დაწერის პროცესი შეიძლება ხანგრძლივი არ იყოს, მაგრამ ის რაც მის უკან არის, ის ყველაფერი ემატება, რა თქმა უნდა. ის მუდმივი შრომა და მუდმივი აი ამ ტრიალი ამ ლიტერატურულ პროცესებში, სადაც რა თქმა უნდა გალაკტიონი არაერთხელ შეიძლებოდა შეგვხედროდა. და ჩემთვის სწორედ საინტერესო იყო გალაკტიონი არა მარტო როგორც მოაზროვნე, როგორც პოეტი, არამედ როგორც პიროვნება. პიროვნებაც, როგორც გითხარით, არანაკლებ კოლორიტული და იდუმალებაში დამთქმული, მაგრამ არ ეგუები ადამიანი ასე დარჩეს იდუმალებაში და გინდა რომ გამოიყვანო და გინდა რომ რაღაც კონტურები გამოკვეთო ახლა. თლიანობაში ეს შეუძლებელია, მაგრამ რაღაც კონტურები უნდა გამოიკვეთოს და ეს იყო ცდა. ამ მიმართულებით იყო ძალიან საინტერესო ცდა ვახტანგ ჯავახაძის უცნობი, მან შემოიტანა დიდძალი მასალა, დოკუმენტური მასალა და უცნობი მასალა, რაც დღესდღეობით უკვე ხელმისაწვდომია, 25 ტომად გამოვიდა საარქივო გამოცემა საქართველოს ლიტერატურის მუზეუმისა და ყველაფერი აქ თავმოყრილი ლექსების გარდა მისი ჩანაწერებიც ოღონდ მანამდე ვახტანგ ჯავახაძემ და უფრო ადრე რევაზ თვარაძემ. ისიც ბიოგრაფიული რომანის სტილშია დაწერილი.
ნოდარ ტაბიძემ დაიწყო ბიოგრაფიული რომანის წერა და სამწუხაროდ ბოლომდე ვეღარ მიიყვანა, უფრო ახალგაზრდობას ეხება და არადა ნოდარი მისი ძმისშვილი გახლდათ ბოლო ხანს ერთად ცხოვრობდნენ გალაკტიონმა იშვილა და არცებითად მასთან იყო და ბევრი ისეთი რამ ვიცოდა, რაც მისგან გავიგეთ ურთიერთობაში, პიროვნულ ურთიერთობაში არ ერთი ფრაზა, არ ერთი ამბავი, მე მასალებზე უცნობ მასალებზე ნოდარ ტაბიძეს მიუწვდებოდა ხელი, რაღაც მასალები დღემდე მის არქივშია და ჩვენთვის ხელმიუწვდომელია და კარგი იქნებოდა რომ ბოლომდე მიეყვანა, მაგრამ ბოლომდე ვერ მივიდა, მაგრამ რაც არის ძალიან საგულისხმოა. და საერთოდ მინდა გითხრათ რომ თუ ვინმეს გაუმართლა, ეს ერთ-ერთი არის გალაკტიონ ტაბიძე, ამ ხრივ რომ რაც გალაკტიონზე იწერება, ამდენი იწერება ერთი რუსთაველზე და მეორე გალაკტიონზე. და ამას თვითონ გალაკტიონმა შეუწყო ხელი არა მარტო თავისი შემოქმედებით, როგორც გითხარით, ძალიან მასშტაბური შემოქმედებაა და ჯერ კიდევ შესასწავლი და გასააზრებელი გვაქვს ბევრი რამე, არამედ თავისი კომიკური იერითაც, იმიტომ რომ ასეთი პოეტი შეუძლებელია რომ პოპულარული ყოფილიყო. შეუძლებელია, ეს არის ურთულესი პოეტი. ურთულესი პოეტი და პოპულარული და მასობრივი პოეტი ეს ვერ იქნებოდა და აი გახდა მასობრივი და პოპულარული სწორედ ამ თავისი ცოტა ექსცენტრული ქცევით, ამ კომიკური სახით. ჩანაწერები გალაკტიონისა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი დღიურის ჩანაწერები და გარდა ამისა, რასაც ვერ ამბობდა. ძალიან ბევრ რამეს ის ვერ ამბობდა, მაგრამ წერათა კავშირში საღამოები იმართებოდა და აწვებოდა ყელში ახლა რა ხდებოდა, იქ სიყალბეს იცვლება რა ტრიალებდა ოფიციალური გამოსვლები, გაქანდებოდა სახლში, ჩაწერდა იქ და იქ იახებდა გულს და ეს ყველაფერი ხა წარმოიდგინეთ როგორი მნიშვნელოვანი და როგორი ფასეულია და თავიდან როცა ეს მასალები ნახეს, თქვეს რომ არაფერი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ხა მაშინ მთლიანად ეს დამუშავებული არც იყო. არაფერი ისეთი ხა გალაკტიონი როგორც პოეტი, თორე როგორც აი დოკუმენტური პროზა, დღიური, აქო ძლიერი არ არისო, პროზაულ მეტყველებას იწყებს თუ არა, აი ვერაბავსო ისე, საინტერესო არ არისო. არანაკლებ საინტერესოა ვიდრე მისი პოეზია. დოკუმენტურ პროზაშიც გალაკტიონი არის ოსტატი. მისი ეს დოკუმენტური პროზა, როცა კომენტარებით გამოიცემა, იქნება უმნიშვნელოვანესი მოვლენა. ხა, რაზეც ხელი მიგვიწვდება, ისე ძალიან ძვირფასია. აი რაც ჩვენ წიგნშიც გამოვიყენე და კიდე ბევრი გამოიყენებს და წარმოიდგინეთ ახლა რომ გამოიცეს და თავის კომენტარები და შეივსოს, იმიტომ რომ რაღაცები, რაც ვთქვათ, ვიღაცებისთვის არის ნაცნობი და მისახვედრი, ყველა ამას ვერ გაიგებს. კომენტარებში, ექსკურსებში რომ დაურთავ და შეივსება ეს ყველაფერი, გადაიშლება არა მარტო ერთი კაცის ბიოგრაფია. მთელი საზოგადოებრივი და ლიტერატურული ცხოვრება, იმიტომ რომ გალაკტიონი იყო მონაწილე უამრავი ამბის, რაც მაშინ ხდებოდა და წარმოიდგინეთ, რომ სრული სურათი გალაკტიონის მიერ დანახული და სწორად დანახული და ის როცა ავტობიოგრაფიებს წერდა, ისიც ახლა საინტერესო იქნება ამ ხრივ, როცა აქ დაერთვის და როცა ფონი შეიქმნება სინამდვილეში როგორ უნდა დაეწერა ავტობიოგრაფია, როგორც გითხარით, აცდენილია სინამდვილეს. და აი ეს ჩანაწერები პირდაპირ სინამდვილიდან არის ამოსული და ძალიან მახვილგონივრული დაკვირვებები აქვს და იყო გალაკტიონი ერთი ყველაზე განათლებული ადამიანი. თვითონაც ასე უწყობდა ხელს ამ აზრის გავრცელებას და საერთოდაც იმეორებდნენ, რომ თითქოს ეს ნაკლებ განათლებული იყო და სხვები უფრო განათლებულები იყვნენ. არავიზე ნაკლები გალაკტიონი არ არის, ვინც მის არა მარტო პოეზიას გაეცნობა, მის ჩანაწერებს გაეცნობა და განათლება მას არ მიუღია უცხოეთში, განსხვავებით კონსტანტინე გამსახურდიასგან, გრიგოლ რობაქიძისგან, გერონტი ქიქოძისგან, ერეკლე ტატიშვილისგან, იმათ რამდენიმე უნივერსიტეტში ისწავლეს დასავლეთისა და გალაკტიონმა მოსკოვში დაამთავრა 6-თვიანი კურსები თეატრალური რეჟისორისა. ეს იყო ოფიციალურად იყო მისი განათლება, ეს რომ თეატრალური რეჟისორი იყო პროფესიით და სხვათა შორის რომ დაბრუნდა საქართველოში ამბობდა რომ უნდა დავაფუძნო პოეზიის თეატრი. პოეზიის თეატრი უნდა და ვერ მოობა თავი და აი ახლა შეიძლება ძალიან ვარ მონდომებული მე რომ ეს მოხდეს და ეს ოცნებას გალაკტიონის აღსრულდეს რომ
დაფუძნდეს პოეზიის თეატრი და რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს გალაკტიონის სახელობისა. ნახოთ როგორ წარიმართება რაღაც საინტერესო ცდები არის ამ მიმართულებით. ყოველ შემთხვევაში გალაკტიონი ამ ხრივაც ჩვენი შთამაგონებელია და ძალიან ბევრი იდეაც ებადებოდა და ბევრ რამეს აბავდა თავს. არ დაიჯეროს არავინ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს იყო არაპრაქტიკული ადამიანი. ასეთი პრაქტიკული ადამიანი ორი არ ყოფილა. და პიარ ტექნოლოგი კიდე თავისა. საუკეთესო პიარ მაგისგანა გვაქვს სასწავლი, აი მეთოდოლოგიები ახლა ამ დასავლეთში რომ თელიმებს ამუშავებენ, ინსტიტუტები მუშაობენ, როგორ უნდა შეუქმნან სახელი და ახლა წარმოიდგინეთ რა გამოცდილება აქვს. გალაკტიონმა თავისით და გარდა ამისა დიდ ლიტერატურა ჰქონდა დამუშავებული. სად კითხულობდა, როგორ კითხულობდა ქუთაისში და ფარცხნალში და თბილისში ყველაფერზე მიუწვდებოდა ხელი. ერთ დეტალს მინდა მიგაქცევინოთ ყურადღება. გრიგოლ რობაქიძე აღიარებული იყო ერთ საუკეთესო ლექტორად, სხვათა შორის საჯარო ლექციები პირველად ქართულ სინამდვილეში დაიწყო აკაკი წერეთელმა. აკაკიმ დაიწყო ესეთი რამე არ ხდებოდა მანამდე და პირველად აკაკის გონება და აკაკის სიმახვილე და უკვე რომ მომავალს ხედავდა პირდაპირ პირველი ლექციები მან წაიკითხა და მერე უკვე გრიგოლ რობაქიძე. მერე უკვე სხვაებიც კონსტანტინე გამსახურდიათ ჩაერთო ამ ყველაფერში და რობაქიძემ მოიპოვა ძალიან დიდი პოპულარობა. დიდი განათლების კაცი იყო, ძალიან დიდი განათლების კაცი და თვითონ აკაკი იყო აღტაცებული, დავით კლდიაშვილი, ას ვისმენთო და ძალიან წარმოიდგინეთ რამდენი რამე შემოქონდა ჩვენ სინამდვილეში. და ერთხელაც კითხულობს ასეთ მოხსენებას ოსკარ უაილდზე. და გალაკტიონის ესწრება და მერე ჩაინიშნა თავის დღიურში. შეგაიკაცო მორის მეტერლინკის ესეის რო გვიყვებიო. ცოტა შენიცა თქვი რაღაცა. რობაქიძეს გონია რომ ეს მეტერლინკი მარტო თვითონ იცის. და არსებითად ააგო მეტერლინკზე. თურმე ამანაც იცის გალაკტიონმა და ძალიან კარგადაც მეხსიერება ძალიან კარგი ეგ და ცოტა შენიცა თქვი ეს და იმან რო იცის გასაგებია ამან საიდანღა იცის მაგრამ იცის და იქ რო თავსიდებდნენ რომ აი ევროპული ლიტერატურა როგორ იციან და რანაირად და ამან ვითომ ნაკლებად არავიზე ნაკლებად და მე სულში შედიოდა ამ ყველაფრისა და ერთადერთი სიმბოლისტი ესეც უნდა ვიცოდეთ არის ჩვენ სინამდვილეში გალაკტიონ ტაბიძე. ცისფერ განწერების სიმბოლისტები არა ყოფილან. თავსიდებდნენ რომ სიმბოლისტები ვართო. ძალიან დიდი ამაგი აქვს სიმბოლისტების შემოტანაზე ქართულ სივრცეში. თარგმნეს, მათი ესეები თარგმნეს, მათზე დაწერეს. თვითონ სიმბოლისტები არ იყვნენ. თავისი ნატურით, თავისი აზროვნებით, თავისი სტილისტიკით არ იყვნენ სიმბოლისტები. სიმბოლისტი იყო გალაკტიონი, ოღონდ ამას მალავდა მთელი ძალღონით, იმიტომ რომ საბჭოთა ეპოქაში სიმბოლისტობა ითვლებოდა დანაშაულია. აი მოდერნისტი, სიმბოლისტი. ეხლა არის ლიტერატურული თავისებურება, ხო? ლიტერატურული სკოლა. და თურმე მაშინ ახლა ვერც დაიჯერებ. მაშინ დანაშაულია ერთხელ დაწერეს, აი უკვე 40 წლების მეორე ნახევარია და მაშინ დაიწერა რომ გალაკტიონი არის სიმბოლისტიო. გაუსყდა გული დაწერა, არაფერი საერთო არ მაქვს სიმბოლისტა, ეს არის ტყუილიო. არაფერიო, რა საერთო მაქვს და რას აკეთებდა? თავისი სიმბოლისტური ლექსები გადმოაკეთა, წაახდინა და რომ გამოდიოდა მისი კრებულები უკვე ეს ის გალაკტიონი აღარ იყო, ეს ის ლექსები აღარ იყო. რომ რამდენადაც შეიძლება უნდა შეეცვალა, უნდა გადაეკეთებინა თავისი წარსული, იმიტომ რომ ეშინოდა იმ წარსულისა. და ის თავისი ავტობიოგრაფიული ჩანაწერების და თავისი ლექსებიც მე ააგო რაზე, რომ იყო რევოლუციის მომღერალი. და აი მოგდა სოციალური ყაიდის პოეტი, მისი ლექსები ეძღვნებოდა სულ სოციალურ თემატიკას და წერდა გვიან ამ ლექსებს და თარიღებს აწერდა ადრინდელს. და იგონებდა რომ აი 1 მაისს მიუძღვენი ლექსი, აი ეს ჟანდარმები დამეცნენ, ავიქეცი და მე აინც წავიკითხე, აი 907-ში დაწერილი 1933 წელს ის ლექსი. ხო და აი ასეთნაირად დიდი გარევდარება შეიტანა და კვლევარებს მე ძალიან გაუძნელდათ ბევრი რამის დადგენა და ეხლაც ძნელდება და უკვე აი ეს გალაქტიონოლოგია მოახერხა რომ გარკვეულ ჩარჩოში მოექცია და დაელაგებინა სულ სხვა ლექსები, თქვათ ის ლექსები რომელიც არის დაწერილი საქართველოს
ოკუპაციის მერე და ეს არის გლოვა ოკუპაციაზე. თვითონ ეს არის 10-იან წლებში დაწერილი ლექსი და გლოვა არის რომ აი მეფის ხელისუფლება რას უშრება შრომელებს. აი ესეთ რაღაცებს თარიღებს ცვლიდა და ახლა უკვე მიგვიწვდება ხელი ორიგინალებზეც, პირველ ნაბეჭდებზეც და შეიძლება ბევრი რამის დალაგება მერე იცვლებოდა ბევრი რამე როგორც გითხარით გადააკეთა, გადმოაკეთა. თავიდან როცა შემოდის იგი ლიტერატურაში ერთ-ერთი ის პოეტი ესეც მინდა საგანგებო თითქოს რომელიც აფასებდა წინამორბედებს. ძალიან აფასებდა და ეს ქონდა ეს განსაკუთრებული პატივისცემა. ხშირად ხდება ხა შეიძლება ვერც გაამტყუნო ჩვენი პოეტები, იმიტომ რომ სოფლიოში ხდება ასე და ესენიც მათი ალიკვალი არიან, როგორ წაშალონ წინამორბედები, როგორ გადაყარონ, როგორ გამოაცხადონ, რომ მათგან იწყება ყველაფერი. ის ცისფერ ყანწელებიც დამწყებები იყვნენ. მანამდე არაფერი არ ხდებოდა. რუსთაველს აღიარებდნენ და ვაჟა-ფშაველას რატო ახლა გრიგოლ რობაქიძე აღიარებდა ვაჟას და მათთვის რობაქიძე იყო ყველაფერი. უჯერებდნენ. რობაქიძე რა კი ამბობს, ეს ნიშნავს რომ ვაჟაც არის. დანარჩენებს არათვე აკაკის დასცინოდნენ, ილიას როგორც პოეტს არათვლიდნენ, ბარათაშვილი ვინ იყო და მათგან იწყებოდა პოეზია და ყველაფერი მათგან იწყებოდა და აკაკისადმი პატივისცემა და სიყვარული განსაკუთრებული ჰქონდა გალაკტიონს. გალაკტიონს არ შეშლია ეს, იმიტომ რომ აკაკი მოახდინა უდიდესი ზეგავლენა ქართულ პოეზიაზე. მოახდინა უდიდესი რეფორმა და აკაკის სკოლა არა მარტო გალაკტიონი. აკაკის სკოლა ვაჟა-ფშაველაც. აი გარეგნულად ხო არაფერი საერთო არ აქვს თითქოს, მაგრამ ამაზე შეიძლება სხვა დროს კიდეც ვილაპარაკოთ, რომ ვაჟაც მოდის და უამრავი რამ მოდის აკაკისაგან. მთელი ის პოეტები, ის პლიადა შემდგომი ხანა აკაკისაგან მოდის. ზოგი ნიჭიერი, ზოგი უნიჭო, ზოგი ნახევრად ნიჭიერი, მაგრამ ყველა არის აკაკიდან გამომდინარე და ზოგი აღიარებდა, ზოგი არ აღიარებდა ამას, მაგრამ აი გალაკტიონი აღიარებდა კი არა, აღმერთებდა პირდაპირ აკაკი წერეთელს. სხვათა შორის ერთხელ თქვი და კიდეც მინდა ის დეტალი გავიმეორო, აი მისთვის არის აი უძვირფასესი სახელი აკაკი და უნდა რომ ნახოს, აი შეხედოს აკაკი, შეხედოს და აკაკის იუბილეა და მივიდა და ტრიალებს აკაკი უნდა დაინახოს, აკაკი უნდა დაინახოს და გამოივლის აკაკი ამ დროს ვიღაცა ამოეფარება წელი ვიღაცა გაიგე წავა აკაკი. ვერ დაინახა და გაგიჟდა, იმიტომ რომ აკაკის სანახავად არის მისული და ვერ დაინახა და მახსენდება ხოლმე სტენდალის პარმის სავანე, ფაბრიციო დელ დონგო, რომელიც ნაპოლეონის სანახავად ჩადის ვატერლოოში, რომ ბრძოლაში უნდა მიიღოს მონაწილეობა და ნაპოლეონი უნდა ნახოს, შეხედოს და დგას ტრიალებს გაფაციცებული, გამოივლის ნაპოლეონი, მაინც და მაინც მაშინ დაუდგება ვიღაცა წინ, ვიღაცა აიფარება, ვიღაცა გაქრიწავა ნაპოლეონი, ვერ დაინახა. და ასეთივე ვითარებაში აღმოჩნდა გალაკტიონის და თუ ვინმე დაინახა აკაკი, თუ ვინმე გახსნა აკაკის ბუნება, ეს არის გალაკტიონ ტაბიძე და გალაკტიონს ვეყრდნობით, როცა აკაკიზე საუბრობ და გამოუგნებელი დაკვირვებები აქვს. ჯერ მარტო აკაკიზე ის უწერია, რომ აკაკის ზოგიერთი ლექსი ჩვენ უნდა წავიკითხოთ მე-12 საუკუნის მკითხველის თვალით. სულია გახსნილი მე-12 საუკუნის მკითხველი, ყველაზე თავისუფალი მკითხველი, ყველაზე გულგახსნილი და გონება გახსნილი მკითხველი საქართველოს ისტორიაში მე-12 საუკუნეა. ყველაფერზე ხელი მიუწვდებათ, ყველაფერია თარგმნილი. უამრავი ენა იციან, ტრიალებენ ლიტერატურულ პროცესებში და ხა მაშინდელი მკითხველი და აკაკი წერს იმათთვის. წარმოიდგინე ხა გახსნილი აკაკის სულია გახსნილი. და აკაკიო მაშინო იმიტომ გარდაიცვალა რომ ხელახლა მოსულიყო ქვეყანაზეო, რამდენიმე ლექსი დასაწერი დარჩა და აი ეს ლექსი დაგვიწერა. და გული გწყდება რაზე რომ არ ჩამოგითვალა ის ლექსები რაც გულისხმობდა. ხა თვითონ რომ იცოდა რა ლექსებიც იყო და ხო ესენი ყველა მიცის ხა ვიცით ის ლექსები. რაღაცებს კი ვარაუდოთ, ალბათ ის აჯობდა რომ ჩამოეწერა და ეთქვა და გწოდო და უშუალოდ მაინც რომელი ლექსებია, მაგრამ დაახლოებით მაინც ნათქვამია და როგორც გითხარით, რა კი ძალიან განათლებული კაცი იყო გალაკტიონი, მისი ესეებიც არის წყინვალი. ამ ჟანრის ნიმუში ძვირფასი საფლავები აქვს ციკლი და გული გწყდება რომ ეს არ გაგზებდა. აი აკაკიზე რაც გითხარით, იქ არის შეტანილი ნიკოლოზ ბარათაშვილზე, ილია ჭავჭავაძეზე, ვაჟა-ფშაველაზე, ყაზბეგზე აქვს ძალიან კარგი დაკვირვებები და
აი ეს ყველაფერი რომ გაგზელებულიყო და მთელი ციკლი შექმნილიყო. და გული გწყდება კიდევ რაზე რომ არ დაწერა ის ჩანაფიქრი კიდევ ლიტერატურის ისტორია, ოღონდ ლიტერატურის ისტორია კულუარების თვალსაზრისით. ის კულუარები ჯერ საერთოდ ძალიან საინტერესოა და მე საბჭოთა ეპოქაში ეს არსებობდა, არის იატაკქვეშა ლიტერატურა. იატაკქვეშა ლიტერატურა. სხვა არის ოფიციალური მწერლობა და სხვა არის ეს კულისები და თვით ძლევამოსილ სახელმწიფოებშიც. ხანი რომ გადის სხვანაირად ლაგდება ყველაფერი, ისაც კულისები გონია, ის გამოდის ავანს სცენაზე, რაც ავანს სცენაზე იყო, უკან გადადის და აი გალაკტიონი ამასაც ხედავდა, ჩანაფიქრი ჰქონდა და გული გწყდება რომ არ დაიწერა. ჩამოთვლილიც აყავს იქ. ხალხი ვიზეც უნდა დაეწერა. გარდა ამისა, გეგმები აქვს შედგენილი, აი ამას როგორ უნდა დაეწერა და რა გარემოებისთვის უნდა გაისვა ხაზი და ეს ყველაფერი დაუწერელი დარჩა, მაგრამ რაც დაწერა ისიც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ფასეულია. სხვადასხვა უნდა შეექმნა ლეგენდა, რომ ილია ჭავჭავაძეც იცნობდა მის ლექსებს. ახლა მიდრეკილება ქონდა ლეგენდებისკენ. ძალიან ქონდა მიდრეკილება. ახლა ყველა პოეტს აქვს მიდრეკილება, ის კი არა გიორგი ლეონიძემაც აგერ დაწერა, რომ როგორ დამლოცა ვაჟა ფშაველა დამსკვდარი ხელი თავზე დამადო და ვაჟამ დალოცა. ახლა გალაკტიონსაც უნდა და ის თუ ვაჟამ დალოცაო, მე ილიამ დამლოცაო. დედა ჩემაო, ჩემი ლექსები გაუგზავნა ილია ჭავჭავაძესო. ახლა გაუგზავნა, ახლა ილიას გამოხმაურება არსად არ არის გალაკტიონის ლექსებზე, მაგრამ გაუგზავნა და წაიკითხავ, თუ წაიკითხავ და მოეწონებოდა, ახლა ეს უნდა იფიქრო. ეს რა თქმა უნდა გამოგონილია, ასე არ ყოფილა და თავიდან როცა შემოდის გალაკტიონი ლიტერატურაში, აკაკის ხო აღმერთებს და გარდა ამისა ძალიან აფასებს იოსებ რგიშაშვილს და სანდრო შანშიაშვილს. ისინი იყვნენ დიდი სახელები მაშინ და გალაკტიონი ოცნებობდა ნეტა ამათნაირი იყო. ნეტა ამადავე მგონეო და სხვადასხვა ძალიან დიდი გავლენა აქვს ერთისაც და მეორესაც განსაკუთრებით იოსებ რგიშაშვილის. აი მესაფლავე რომ არის ლექსი, მესაფლავე. ეს არის გრიშაშვილის სტილში დაწერილი ლექსი და უკეთესი ვიდრე გრიშაშვილის ლექსებია, მაგრამ აი გრიშაშვილსო დაეწერა თავისი საუკეთესო ლექსი. აი ესია დაწერილი. ის კი არა, ვახტანგ ჯავახაძე ამტკიცებს რა ხუმრობით ამბობს, მაგრამ ხშირად იმეორებს, რომ ესო არისო გრიშაშვილის ლექსიო და შემთხვევით არის მოხვედრილი გალაკტიონის კრებულებში. როცა შეადგენა გალაკტიონის რჩეული, არ შეიტანა ეს ლექსი. არ და პოპულარული ეს არის და პოპულარული ის ლექსებია სწორედ გალაკტიონისა, რომელიც გავლენებით არის შექმნილი. და გალაკტიონიც როცა ჩამოთვლიდა ხოლმე ეკითხებიან, რომ თქვენი საუკეთესო ლექსები მესაფლავეს ასახელებს. მან არ იცის რომ მესაფლავე მისთვის არ არის თავარი ლექსი და სხვა ლექსები, მაგრამ პოპულარული რომელიც ის შეუნია რომ ეს დაასახელოს და ის ლექსები დაასახელოს, რაც უფრო პოპულარული და შეუწყოს ხელი. როცა გამოდის გალაკტიონის პირველი კრებული, საინტერესო რა იყო ახლა მეორე კრებულმა ისეთი გამოხმაურება და აჟიოტაჟი გამოიწვია არტისტულმა ყვავილებმა, რომ პირველ კრებულზე თქვეს, რომ ესო შეგირდობის ხანა იყო და მეტი არაფერი. ასე არ არის, რა თქმა უნდა. ახლა ის მეორე თლათ არის სიმბოლიზმის სახარება და რაღაც განსაკუთრებული მოვლენა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პირველი კრებული დავამცირეთ. ის პირველი ძალიან მნიშვნელოვანი კრებულია და აი თემურ დოიაშვილმა ამისთვის საკმაოდ იღვაწა, რომ რეაბილიტაცია მოეხდინა ამ პირველი კრებულისა. ძალიან საინტერესო კრებულია და ერთ რამეს მიაგნო თემურმა, რომ ეს იყო არა ლექსების ჯამი, არამედ კარგად გააზრებული პოეტური მთლიანობა. ეს იყო რომანი ლექსად. რომანი ლექსად. არსებითად თავისი ერთიანი ჩარჩოთი ერთიანი კომპოზიციით, ეს არ იყო კლასიკური კომპოზიცია, უკვე მოდერნიზმის ხანაა, კომპოზიცია დარღვეულია, მაგრამ იმ დარღვეულ კომპოზიციაში ძალიან ბუნებრივად თავსდება. რას მიაქცია თემურმა ყურადღება, რომ როცა ეს კრებული ნახა გულდასმით, აღმოჩნდა, რომ არის რამდენიმე ნაკლებ მნიშვნელოვანი ლექსი შეტანილი, მაშინ როცა უკეთესი ლექსები, რაც მაშინ დაიბეჭდა პერიოდიკაში, არ არის შეტანილი. რატო არ უნდა შეეტანა უკეთესი ლექსი გალაკტიონს და შეეტანა უარესი. დაწერილია ხო და დაბეჭდილია. იმიტომ რომ იმ მთლიანობას არ ღვევდა. ის ლექსი ცალკე კარგია, მაგრამ მთლიანობაში არ ჯდება. აი აქედან იფიქრა, რომ რაღაცა მთლიანობისკენ ხომ არ ქონდა ჩანაფიქრიო და მე რომ ნახა, შეისწავლა ამ კუთხით, აღმოჩნდა, რომ ეს არის რომანი ლექსად. და სხვათა შორის მე უკვე თემურმა რომ გაგვიკვალა გზა და ამ თვალით შევხედეთ
მე უკვე დავინახე, რომ ძალიან ბევრი საერთო ქონდა ამ რომანს ლექსად რილკეს რომანთან. ის პროზად არის ხარ რილკე როგორც პოეტი ასე აღიარებული, მაგრამ აქვს დაწერილი რომანი მალტე ლაურიც ბრიგეს ჩანაწერები, ქართულადაც არის თარგმნილი, სხვათა შორის ძალიან კარგად ნაირა გელაშვილის მიერ და განწყობილებებით გავს ძალიან. როცა გალაკტიონი ამას წერს, რილკე არ არის ჯერ დაბეჭდილი, ის რომანი არ არის გამოსული და რილკესთვის უცნობი იყო გალაკტიონის ეს ლექსები და საერთოდ გალაკტიონი ბუნებრივია. და ძალიან გავს ერთმანეთს, რატო? სულიერად გვანან ერთმანეთს. და ისიც სწორედ აგებულია ხილვებზე, ის არის სულიერი მოგზაურობა. როგორ უნდა მიაგნოს ადამიანმა თავის თავს. შემოქმედის სულიერობა, როგორ მიდის თავის თავთან, ესე ძნელია შენ თავთან მისვლა. ადვილი არ არის. შენ თავთან რომ მიხვიდე, ჭირდება ძალიან დიდი სულიერი ზურები. შენ სამშობლოსთან რომ მიხვიდე, ძალიან დიდი ბრძოლა გჭირდება და დიდი ჩაღრმავება გჭირდება. ეს არ გადმოგეცემა. შენ არც სამშობლო გადმოგეცემა, არც შენ თავი გადმოგეცემა, ამას ჭირდება ძალიან დიდი შრომა და გარჯა თავდადებული და აი გაჭრა სადაც ძალიან დიდ სივრცეებში და ასეთია რილკე და ასეთია გალაკტიონი. ასეთი წიგნი მთლიანობა. ასეთივე წიგნი მთლიანობა იყო მე უკვე არტისტული ყვავილები და ასეთივე წიგნი მთლიანობა იყო, როცა 20-იან წლებში გალაკტიონი ნათობში ბეჭდავს 100 ლექსს. ასეთ რამე მაშინ არ ხდებოდა. ეხლა ჩვეულებრივი მოვლენაა, რომ იბეჭდება 10, 15, 20, 30 ლექსი პოეტებისა და მაშინ იბეჭდებოდა 1 ან 2 ლექსი. მეტი არ იბეჭდებოდა. და უცებ 100 ლექსი ეს იყო, აი, სენსაცია პირდაპირ და ესეც იყო არა ჯამი ლექსების, არა იმ დროს დაწერილი ლექსები. არა, ეს იყო წიგნი მთლიანობა. უბრალოდ საშუალება არ იყო, რომ ცალკე წიგნად გამოეცა მაშინ გალაკტიონს, მაგრამ შეიტანა ერთად მაგიტომაც დაბეჭდა და ერთად მაგიტომაც ითხოვა, რომ 100 ლექსი ერთად ერთ ნომერში 2 და 3-ში გადანაწილებული იყო, ეფექტი გაიკარგებოდა. ეს ერთი მთლიანობაა და ეს თემურმა დაინახა, თემურმა მიაგნო და დალაგდა უკვე ამ თვალით შევხედეთ, იმიტომ რომ თავისი პროლოგი აქვს, თავისი ეპილოგი აქვს, მერე ეს 100 ლექსი ერთად აღარ იბეჭდებოდა, ჩვეულებში შედიოდა როგორც ცალკეული ლექსები და ის მთლიანობა ირღვეოდა. მთლიანობა ირღვეოდა, იმიტომ რომ ეს ერთი მთლიანობა ამას პროლოგი აქვს, ეპილოგი აქვს, თავისი განვითარება აქვს, თავისი სტრუქტურა აქვს, ეს არ შეიძლება დაირღვეს და როცა შეიტან ჩვეულებში, ეს უნდა იმ სახით შეიტანო თავიდან ბოლომდე. ისე როგორც არტისტული ყვავილები უნდა შევიდეს თავიდან ბოლომდე და აქედან არ უნდა გადაადგილოს შენ ნებაზე, იმიტომ რომ ეს ერთი მთლიანობაა. და გალაკტიონს ძალიან დიდი იმედი ჰქონდა პირველი წიგნი რომ გამოსცა, რომ მე ავაყირავებ სამყაროს და მქონდა ეხლა ეს წარმოდგენა და რატო არ უნდა ქონოდა კაცმა რო თქვას. მაგრამ და ეს დაემთხვა. პირველ მსოფლიო ომს გამოვიდა წიგნი, დაიწყო პირველი მსოფლიო ომი და ახლა წიგნს რეზონანსი არ მოყვა, რაც შეიძლება და მოყოლოდა ბუნებრივია, პირველ მსოფლიო ომს მეტი მოყვა და ჩაიკარგა ეს წიგნი. მე უკვე როგორც გითხარით მეორე, გარდა ამისა, გალაკტიონი იყო ხა მე უკვე ამას აღარ თვითონ ამბობდა და ალავდა რა თქმა უნდა და გვარდიელი გამოდიოდა ჟურნალი. ეს უკვე დამოუკიდებლობის წლებში და მისი რედაქტორი იყო გალაკტიონი. გვარდიელის რედაქტორი. და შესაფერისი ლექსებიც იყო და მე უკვე ამის თქმა რანაირად შეიძლებოდა რომ ამ ესეთ ჟურნალს თლათ ეს იყო პოლიტიკური ჟურნალი იყო და მისი რედაქტორი გახდათ გალაკტიონი. ოლია უკუჯავა გალაკტიონის მეუღლე, მის გარეშე წარმოუდგენელია გალაკტიონზე საუბარი, ბოლოს და ბოლოს არსებობს მიმოწერა მათ შორის ძალიან საინტერესო მრავალმხრივ მნიშვნელოვანი და ისიც გვეხმარება გალაკტიონის დღიურებთან ერთად, რომ ბევრი რამე წარმოვიდგინოთ. ეს იყო ბოლშევიკი, ჩამოყალიბებული ბოლშევიკი, იმ ჭკუის, იმ აზროვნების და როგორ რიგდებოდნენ ის და გალაკტიონი ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ გალაკტიონი იყო აპოლიტიკური პიროვნება, მაგრამ ის ქალი იყო განათლებული, ძალიან განათლებული და თუ ვინმე მიცოდა გალაკტიონის ფასი, ეს იცოდა ოლია უკუჯავა. ალბათ ამიტომაც იყო და ალბათ ესეც აერთიანებდა თუღონდ თლათ ისე იდეალური მათი ურთიერთობა არ ყოფილა როგორც უნდათ რომ წარმოსახო. საკმაოდ დრამატული და არსებითად ერთად იყვნენ თუ არ იყვნენ, აი კაცმა არ იცის. ცოლ-ქმარი თან იყვნენ და თან არ იყვნენ. აი ესეთი ვითარება და ხა გალაკტიონის პიროვნებისთვის ეს ნიშანდობლივია, ბევრი რამე ჰქონდა მოუგვარებელი, ისედაც და
მით უმეტეს ახალ რეალობაში მას უნდა კიდევაც რომ ასე ყოფილიყო მისი ყოფა აწყობილი. სხვათა შორის ოლია უკუჯავა იყო უახლოესი მეგობარი რებეკა ვაშაძის, რომელიც გახლდათ კონსტანტინე გამსახურდიას პირველი მეუღლე. და როცა მასწავლებლობდა ოლია ჭიათურაში, ცხოვრობდა რებეკასთან. ერთად მის სახლში ის ჭიათურელი იყო მის სახლში და ერთ ოთახში იყვნენ და როგორც დები ისე იყვნენ ერთად და იქ ჩადიოდა მაშინ საქმრო იყო კონსტანტინე გამსახურდიას, მაშინ საქმრო იყო გალაკტიონ ტაბიძეს და მანამდე იცნობდნენ ერთმანეთს ქუთაისიდან სასწავლებლიდან, მაგრამ მე ამანას დაახლოვა, იმიტომ რომ ძახლები იყვნენ მე არსებითად უკვე ისინი დებივით იყვნენ და ქვისლები უკაცრავად. ქვისლები, იმიტომ რომ აი დებივით არიან და საინტერესო რა არის კონსტანტინე გამსახურდია წერს რებეკას ერთ წერილში რომ ეხლაო მაინცო ოკუჯავას გოგომო თავის ჭკუაზე არ გადაგიყვანოსო. ის ბოლშევიკია. ეხლა ის მიუღებელია კონსტანტინესთვის როგორია ეხლა ის ბოლშევიკური აზროვნება და შენო ეხლა რა სოციალ-დემოკრატია და ეროვნული იდეები უნდა კონდესო და იმას არ დაუჯერო. ეხლა ოლიას როცა ესეთი აზრები ჰქონდა, მორალზეც შესაბამისი შეხედულება ჰქონდა. თავიდან ბოლშევიკებს ჰქონდათ ეს შეხედულება, რომ ოჯახებიც უნდა დაშლილიყო. რასაც ლიბერალები ამტკიცებენ და ირწმუნებიან და ცდილობენ, ეს ჰქონდათ სოციალისტებს და ბოლშევიკებს, კომუნისტებს თავიდან. მერეს გადატრიალდნენ და პირიქით, ოჯახი უნდა იყოსო და ოჯახური სიწმინდე რომ დაირღვესო, დასჯილიყო ადამიანი. კაც თუ ცოლი არ აყავდა, იმას აღარ აწინაურებდნენ სამსახურში და ცოლს თუ გაეყრებოდა, ის უკვე პარტიული სასჯელი უნდა მიეღო. ეს მერე და თავიდან პირიქით, რომ აი ოჯახი რა საჭიროა, არ არის აუცილებელი ოჯახები, ეს არის ბორკილი, თავისუფლებას უშლის ხელს და ამიტომ უნდა იყოს ყველა თავისუფალი, ვისთან უნდა და რამდენ ხანსაც უნდა, ისე უნდა იყვნენ და ოლია უკუჯავაც ამ აზროვნების ქალი იყო. შესაბამისათაც იქცეოდა. ახლა რამდენიმე მისაყვედურა ჩემ წიგნში ეს ყველაფერი მე მიწერია და მისაყვედურეს რომ აბაო რა გამოვიდაო გალაკტიონის მეუღლეზეო ასეო და ახლა ყველაფერი უნდა იყოს ისე როგორც სინამდვილეში. როგორც სინამდვილეში. არ გვინდა არაფრის შელამაზება, არ გვინდა არაფრის გადაკეთება. ასე იყო. ასე იყო და ამიტომაც ისინი თითქმის ერთად არ ცხოვრობდნენ. არ იყვნენ. და საინტერესო რა არის, ოლია ძმებიც იყვნენ ბოლშევიკები ყველაფერი იყვნენ და დედმამიშვილები და როცა მოხდა ოკუპაცია საქართველოსი, ყველა საკვანძო პუნქტი, ყველა სახელმწიფო პუნქტი იყო ოლია უკუჯავას ძმების. ყველაფერს განაგ ისინი არიან, ხელისუფლები არიან მის ძმები. ყველა სფეროში არიან ისინი. წარმართველები ისინი არიან და აი ამ ვითარებაში გალაკტიონი დგება განზე და გაერიდება მათ. ისი მოყრები არიან ისინი. შეუძლიათ ყველანაირად დაეხმარონ, მაგრამ არ უნდა მათი დახმარება, არ უნდა მათთან ურთიერთობა და სთხოვს ოლია უკუჯავას მეგობარ ქალს, რომ რაღაცა სთხოვს, იქნება ამაში დამეხმარო. ის გაოცებულია, მე რა დაგეხმარო, მე რა გავლენა მაქვს, აგერო შენი ოჯახის წევრები არიან ისინიო და იმათ რო შეუძლიათო ეს რა არის შენთვისო ნებისმიერ თანამდებობა შეუძლიათ გამოგიძებნონო. არ აქნა გალაკტიონ. არ უნდა იმათ. აი ფაქტია, გალაკტიონ რომელიც როგორი პრაქტიკული კაცია. გალაკტიონ რომელიც ყველაფერზე წავა, ოღონდ სახელი კონდეს, პოპულარობა კონდეს, აი ამას არ ვიყარებს. 20-იან წლების დასაწყისია თავიდან ოკუპაცია რომ მოხდა საქართველოსი. ძალიან ფრთხილად იქცეოდნენ ბოლშევიკები, სანამ ძალაუფლებას განიმტკიცებდნენ და ის რამდენიმე წელი თავისუფლად იწერებოდა, თავისუფლად იბეჭდებოდა, ხელში არ უჭერდნენ და იქ არის საპროტესტო ლექსები იბეჭდებოდა, ესეთი მძაფრი ლექსები და თან იმედი ჰქონდათ, რომ აი ერთ წელიწადს გაძლევოდა ესენი აღარ იქნებიანო. აი 2 წელი და დამთავრდა. ასე უყურებდნენ, მაშინ იმედი ჰქონდათ, რომ 3 წელი, 4 წელი, აი მეც ვერ გაძლებენო და აგერ 70 წელი იყვნენ და იბოგინეს და ნელა დაიწყეს ხელში ხელის მოჭერა. ვიდრე ეს მოხდება, გამოდის ჟურნალი კავკასიონი, სადაც გალაკტიონიც არის კოლეგიის წევრი. რედაქტორი არის პავლე ინგოროხვა.
და აი აქ გალაკტიონ ტაბიძე მოსდის უკმაყოფილება პავლე ინგოროყვას და რატო ახლა არ მითანხმებს არაფერს. ხა პავლე არ შეუთანხმებდა. რა ვქნათ ახლა ის კაცი იყო რომელიც არავის არაფერს არ უთანხმებდა. პავლეს ხელა მოაზროვნე და მეცნიერი ორი არ ყოფილა, მინდა იცოდე და ერთადერთი კაცი ქართულ სინამდვილეში ვის დაწერა ქართული ცივილიზაციის ისტორია. არა რომელიმე დარგის ისტორია, არამედ მთელი ცივილიზაციის ისტორია. ეს არის განსაცვიფრებელი მოვლენა და ის ჟურნალი კავკასიონი არის წინვალე ჟურნალი და ნიმუში იმისა, როგორი უნდა იყოს ჟურნალი. სოფლიო პროცესების შუაგულში დგას, რაც ხდება დასავლეთში, ყველაფერი შემოიტანა, კლასიკური ამოქაჩვა დაიწყო, ამოტანა, მანამდე რაც კი ხარვეზები იყო, რომ დაეწყო და ამოავსოს კლასიკური, შემოიტანოს თანამედროვე და რაც შეიძლება ყველა დარგში გაიხსნას. აი პროცესები წარმართველად უნდა იქცეს პროცესებისა და ახლა გალაკტიონს არ შეუთანხმებდა ახლა რა დაებეშდა რა არ დაებეშდა და გაუნაწყენა გალაკტიონი გამოვიდა კოლეგინი არ მინდა მაგ კოლეგიაში არ ვიქნებიო აღაც ლექსებს არ მივცემო მაგრამ მან ესეც არის რომ პავლე ინგოროყვა არის ძალიან დაპირისპირებული ეს მომენტიც არის დაპირისპირებული ხელისუფლებასთან გალაკტიონი ხო დახმარებას არ ღებულობს მაგრამ დაპირისპირებაც არ უნდა მკვეთრი დაპირისპირება არ უნდა და აი პავლე არის შენარცხებული და გალაკტიონს ესეც არ მოწონს და საბაბი იყო ძალიან კარგი არაფერს მეკითხებაო და გამოეცალა და ერთი ნომერი გამოვიდა, მეორე ნომერი და მე უკვე აიკრძალა ხელისუფლების უშუალო ჩარევით. ასეთ რამე არ ხდებოდა ხოლმე, იყო ხოლმე ასე რომ აი ვეღარ გაგზავნა ფინანსურად, ვეღარ გაგზავნა, ოფიციალურად მაინც ხელისუფლება ერიდებოდა რომ დაეწერათ რომ ეს უნდა აიკრძალოს. ასე დოკუმენტს ხალხთა ხელისუფლება არ ტოვებდა. უпростоრად ერჩივნათ რომ ნებაყოფლობით ყოფილიყო. ის კი არა, ციხეში რომ ხალხს იჭერდა. განცხადებებს აწერინებდნენ, მე ცინიკური განცხადებები იყო, რომ მაინც რომ კაცი იხვეწება, რომ გთხოვთ დამაპატიმროთ, გთხოვთ გადამასახლოთ, გთხოვთ დამხრიტოთ, იმიტომ რომ ჩემი დანაშაული უფრო მსუბუქ სასჯელს არის თვალის. ას გატენილია არქივი უშიშროების ასეთი თხოვნი და ის და ენდომებოდათ რომ პავლეს დაეწერა რომ გთხოვთ დამიხუროთ ჟურნალი. მაგრამ არ მოხდა ეს და დაიწერა რომ აიკრძალოს ჟურნალი კავკასიონი. რატო ახლა ამასობაში ხდება აჯანყება კაკუთა ჩოლოყაშვილისა ეს არის 24 წლის აგვისტოს-სექტემბრის ტრაგედია რომელშიც ძალიან ცუდი როლი ითამაშეს მენშევიკებმაც არა მარტო ბოლშევიკებმა ბოლშევიკები თავისთავად სასტიკად მოექცნენ ხალხს არა მარტო აჯანყებულებს იმ ადამიანებსაც რომლებიც არ იყვნენ ახლოს აჯანყებასთან მაგრამ ისარგებლა ხელისუფლებამ და უსასტიკესი რეპრესიები უსაშინლესი რეპრესიები გაატარა და ცუდი როლი ითამაშა ჯორდანიას მთავრობამაც. ეხლა რომ აიდეალებენ და წარმოსახავენ როგორც სიკეთის მომტანს ქვეყნისთვის და დემოკრატიული რესპუბლიკის შემქმნელს, ჯერ ხო თავზე დაგვამხოვის 3 წელიწადში დამოუკიდებელი ქვეყანა. და მე იქიდანაც ძალიან ცუდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ ქაქუცას ხელში რო ყოფილიყო პროცესები და იმათ არ ეცადათ ჩარევა უხეშად სხვანაირად წარიმართებოდა. ქაქუცა მოამზადა აჯანყება და ელოდებოდა უკეთეს დროს. ის არ ჩქარობდა აჯანყებას. იმა დააჩქარეს. იქიდან დააჩქარეს, ცადეს და პროვოკაცია მოხდა თითქმის და სახეს უტეხდნენ ქაქუცა ჩოლოყაშვილს. არა მარტო ბოლშევიკები, მენშევიკები რომ ქაქუცას უნდაო აღადგინოს ფეოდალიზმი საქართველოში. დამოუკიდებლობა კი არ უნდაო. ფეოდალიზმი ქაქუცა ამბობდა, ფეოდალიზმის აღდგენა არის წარმოუდგენელია. ეხლა ფეოდალიზმს ვერ აღადგენს, ვერ ამინდოდა. არ შეეხება მონარქიის აღდგენასო ამასო ხალხი გადაწყვეტს რომ კაცო მონარქია ექნება რესპუბლიკა მე ამაში არ ჩავერევი მე არ ვარ პოლიტიკოსი გადაწყვეტონ სხვებმა საქართველოს უნდა იყოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა თუნდაც ბოლშევიკები იყვნენ როგორ დამოუკიდებელი არ უნდა ვიყოთ რუსებზე ბიბმული ამას ამბობდა კაცო არაო მაგას უნდა ფეოდალიზმი ბატონყმობა აღადგინოსო მენშევიკები ამტკიცებენ ამას არა მარტო ბოლშევიკები და როგორც გითხარი დააჩქარის პროცესები ბოლო დროსაც კი როცა აი გადაწყდა რომ აჯანყება უნდა დაწყებულიყო ერთი დღით ადრე ისიც კი არ ქაქუცას ხელში არ იყო ერთი დღით ადრე დაიწყეს იმიტომ რომ საშუალება ქონოდა ხელისუფლებას რომ სანამ აჯანყება მოხდებოდა კიდეც შეეპყრო უამრავი ადამიანი და ის სასტიკი რეპრესიები გაეტარებინა და ის ბრძოლები ქაქუცამ რაც გაიბრძოლა ყველა ბრძოლა მოიგო მაგრამ უკვე ჯარი გამოსული იყო ჩარეული ახლა ამხელა იმპერია უკვე წითელი იმპერია და ქაქუცას რაღაც შეეძლო
და იძულებული გახდა გაცლოდა აქაურობას. და რაც შეეხება ერთ-ერთი უსასტიკესი და საშინელი მოვლენა ეს იყო როცა დახვრიტეს ზესტაფონთან მატარებელი, შორაპანთან მატარებელი, საჩხეის მატარებელი. წამოიყვანეს ხალხი, შეყარეს ხალხი, დიდგვაროვნები, ვინც კი იყო ღირსეული ადამიანი და გარეგნულად, სულიერად ყველა ვაგონებში, ყველა თაობის ხალხი ვითომ მოყავდა თბილისში და ალბათ თავიდან ეგრეც იყო, რომ თბილისში ჩამოიყო გაესამართლებინა და მე რა თქვა ხა სად ვატაროთო, მიაყენეს ზარბაზანი და დახვრიტეს მთელი მატარებელი. ეს იყო ერთ-ერთი უსაშინლესი ეპიზოდი, რაც მაშინ მოხდა და ამან იმოქმედა გალაკტიონზე ძალიან. აი ძალიან შეძრა პირდაპირ და პოემა აქვს მიტანილი მნათობში. პოემა აქვს მიტანილი საქართველოს ამბები აღწერილი და გადატანილია უცხოეთში. და ვერ მოიწმინდა და ჩაამატა ამ ვაგონის დახვრეტის ამბები. სხვათა შორის ორი დამხვრეტები ვინც იყვნენ, ეს იყო მაშინდელი კომკავშირლები ტალახაძე და მშვენიერაძე. მშვენიერაძე დიდობის პანთეონში წერს. დღესაც იქ წერს. ეს მინდა იცოდეთ. და გალაკტიონი შეზარა ამ ამბავმა და ჩაამატა აი ეს გულის შემძვრელი სტრიქონები. რა თქმა უნდა ცენზურამ ნახა, მნათობი დაიბეჭდა, ცენზურამ ნახა უკვე მერე ჩამატებული, აიკრძალა მნათობი, დაიჭრა და დაიჭერეს გალაკტიონი. დაფაცულდნენ მაშინვე, ოლიამ გაიგო, ოლიას დიდი გავლენა ჰქონდა მაშინ და უშიშროების შეფი ვინც იყო, თხოვა მას, რომ აი უნდა გამოუშაო რა და კარგიო. ძენ კიდე რა დროა, იცით რომ მაშინ კიდე იყო ის რომ აი უშიშროება არსებობს. და ხალხი აქ დაჭერილები რო იყვნენ სარდაფში, ნახევარ სარდაფში იყვნენ, შეიძლება ადამიანი მისულიყო და დალაპარაკებოდა ოჯახის წევრი. მერე ხო ეს საერთოდ გაასაიდუმლოეს. ადამიანი ცოცხალი იყო თუ მკვდარი აღარ გეცოდინებოდა, აღარ იცოდნენ უკვე. და მაშინ ჯერ კიდე შეიძლებოდა და მაშინ უშიშროების შეფიც კი ვერ გადაწყვეტდა, მერე უკვე. იმან ადგა და გამოუშვა გალაკტიონი. გამოვიდა გალაკტიონი ციხიდან სულ სხვა კაცი. სულ ერთი ღამე გაათენა, მეტი არა. და ხმა აქვს შეცვლილი. მაღალი კაცი იყო, ტანადი ძალიან და ხმა ჰქონდა ძალიან ბუბუნა ხმა და ისეთი ხმა. დაიწყო წვრილ ხმაზე ლაპარაკი. ეს წრილი რაღაცა და ერთი ორჯერ მე გაუგდნენ რაღაცაზე გაბრაზდა და დაავიწყდა რომ ამ წვრილი ხმით თამაშობდა და თავისი ხმით დაილაპარაკა და გაუგნდა სულ ყველა რომ რა ხდება გალაკტიონი და გაახსენდა გალაკტიონს ისე წვრილი. დაიწყო უკვე აი ეს თამაში დაიწყო ის შეღებვა ღვინით და არყით წვერისა და უკვე ჩამოყალიბდა მარგინალად და მით უმეტეს როცა ოლია დაიჭირეს, მერე ხო ბოლშევიკები ერთმანეთს დაერივნენ. რომ დაერივნენ, ერთხელ დაიჭირეს ოლია, მეორედ დაიჭირეს და ხა წარმოიდგინეთ ამ ვითარებაში მთლად წახდა გალაკტიონი. რაც შეეხება მის ურთიერთობას ცისფერ ყანწელებთან და თავის ბიძაშვილთან ტიციან ტაბიძესთან. ტიციანს თავიდან ჰქონდა გალაკტიონზე ძალიან კარგი წერილი დაწერილი, მარტოობის ორდენის კავალერი მან უწოდა. გალაკტიონს აპირებდა რომ ლექსების მიეძღვნა მისადმი, პაოლო ესენი აფასებდნენ ძალიან. ცისფერ ყანწელებთან ახლოს იყო ის კი არა, რომ ამის მათი წევრი იყო, ძალიან ახლოს იყო მათთან. და აი იბეჭდება ერთდროულად მისი ორი ლექსი, ლურჯაცხენები და მთაწმინდის მთვარე. და მაშინ თქვენ ცისფერ ყანწელებმა რომ არაო, წახდა უკეო, არაფერი ამისგან აღარ გამოვა, იქცა გიტარების პოეზიაც, უკვე ძალიან გაასწრო. დაინახეს რომ ძალიან მანამდე დაახლოებით თანაბრად რო იყვნენ, უთათუნებდნენ ხარზე ხელს, რომ თვლიდნენ რომ თვითონ უკეთესები არიან, მაგრამ ესეც არის. ძალიან გაასწრო. გაასწრო თუ არა, გაბრაზდნენ და არაო, ესო უკეო დამთავრდაო, ვეღარაფერს ვეღარ დაწესო. ლურჯაცხენების მერე, იმიტომ რომ მიხვდნენ რომ ლურჯაცხენების დამწერები ხო არ იყვნენ, მსგავსიც არაფრის დამწერები არ იყვნენ და მერეც 100 ლექსი რო დაიბეჭდა გალაკტიონის 100 ლექსი. პაოლომ დათვალა და დადიოდა აი რუსთაველზე და იძახდა რომ 98-ია 100 არ არის. თუ გალაკტიონმა თქვა 100 მივიტანე 98 რატოაო და ტექნიკურად ორი ლექსი გადაება ერთმანეთს. უსათაურო ლექსები იყო და წმინდა ტექნიკური მიზეზი იყო. და ეს იყო და ეს, მაგრამ თქვათ და 98-ია და ასე. რა სალაპარაკო 98 ცოტაა.
ცოტა 99 ამის სალაპარაკო, მაგრამ ეს არის აღშფოთებული და საერთოდ დაცილდნენ ერთმანეთს და საინტერესო რა არის, როცა აი ისინი ქმნიდნენ აი ლეგენდას, რომ პოეტი როგორი უნდა იყოს. გადმოიღეს სიმბოლისტებისაგან, რომ პოეტი თუ უნდა იყოს ჭლექიანი, პოეტი თუ უნდა იყოს ლოთი და უნდა მოიკლა თავი. უნდა მოიკლა თავი და ლექსები აქვს სულ ამაზე, ტიციანსაც, პაოლოსაც, ვალერიან გაფრინდაშვილსაც, სხვებსაც, რომ აი თვითონ მკვლელობა, აი თავს ვიკლავ, თავი უნდა მოვიკლათ, თავი მოვიკლათ, რა თქმა უნდა, თავის მომკვლელები ისინი არ იყვნენ და ერთი ეპიზოდი მინდა მოგიყვეთ. ვიცოდეთ მაინც სინამდვილე ისე როგორც იყო. გიორგი ლეონიძეც მათთან ერთად იყო, ის უფრო უმცროსია და მეგობრობენ და ლეონიძეს აფასებენ ძალიან თავიდან, რასაკვირველია და ერთხელ თქვეს, რომ ასეთი აქციაო არ განხორციელებულა, რომ ყველა პოეტმა ერთად მოიკლას თავიო. ისე რომ თელ ჯგუფს მოეკლა თავი, ესეთ რამეები ხდებოდა რელიგიურ ნიადაგზე. ასეთ რამე მომხდარა, ოღონდ პოეტების ჯგუფს თავი მოეკლა, ესეთ რამე და მოდიო ჩვენ გავაკეთოთ. დავჩებით საქართველოს ისტორიაში, ლექსით ხო დავჩებითო. ჩვენი აღსასრულითაც რაღაც გვინდა მეტიო და მთელი ღამე სვავენ, კეიფობენ და დილითო გავიქცეთო და გადავეშვათ მტკვარშიო და დავამთავროთ ჩვენი არსებობაო და ნასვენები არიან ყველანი. აი კეიფებს სადღეგრძელოები რა არის, სიკვდილთან შეხვედრა, შეგებება, აი სიკვდილო და ეხა ჩაგეხუტებით და მოვდივართ და აი გათენდა თუ არა, ვიწყებთ, ბიჭებო, წავედით და გარბიან და ლეონიძემ გადაასწროს ყველას. გარბის პირველი გადახდეს და გადადგა კბოდეზე უნდა გადახდეს. რაღაცა არ დაუჯდა ჭკუაში, ფიქრა, რაღაცა ადავხტები, რო ხტები და გაჩერდა. გვერდზე არავინ არის. გაიხედა უკან ისინი შორს არიან და უყურებენ. შორიდან უყურებენ. კალაღონძარი გას. შეიძლება გადამხტარი იყო და ლეონიძემ თქვა დაამთავრდაო რა. იმის მერე ვარი მიძები ხო იქიდან გამოვიქეციო, წამოვედი და ამთავრდაო მე მეგობრობა, აღარც შემეფიცია და ამანებდა თავი. გაჩერდნენ და მიაჩერდნენ ოღონდ რო დაიღუპებოდა, მოუწყობდნენ გასვენებას. გასვენებას აი მას აქ აღწერილი გრიგოლ რობაქიძეს რო აქ თავის რომანში აღწერილი, რომ აი გასვენება ისე რომ უნდა ვიღაცა უნდა შეწირონ რა და რატო გადახდა ხო და სხვათა შორის იყო ასეთი ახალგაზრდა კაცი გიონ საგანელი. გიორგი საგანელიძე და იმათაც ამათ ყვალობაზე გადაიკეთა სახელი გიონ საგანელი და იქ უთხრა ტიციან ტაბიძემ რომ თუ გინდა რომ დიდი პოეტი იყო, თავი უნდა მოიკლავ, თავი თუ არ მოიკლა. ვერ გახდები დიდი პოეტი და მართლა მოიკლა თავი. შევიდა სასტუმროში და საწამლავი დალია და მოიკლა 23 წლის ახალგაზრდა კაცი. და მე ტიციანი კი განიცდი და რატო გაიგო პირდაპირ კაცო რა ისე უთხარიო და ახლა ისე უთხარი ახლა ისე უთხარი გაიგო პირდა როგორც უთხრა ისე გაიგო ხა იმის თვალში ტიციანი არის დიდი სახელი და უთხრა თავს მოიკლავ დიდი ის არ დაფიქრდა რომ კაცო მოდი რა ჯერ შენ მოიკლავ თავი და მე მოვიკლავ. გალაკტიონის მეუღლე როგორც გითხარით ოლია უკუჯავა გადაასახლეს მეორედ რომ გადაასახლეს რასაკვირველია გალაკტიონი არც იქ ჩასულა და არც წერილი არ გაუგზავნია. არ გაგზავნა და სხვათა შორის ამ ამბავსაც ვიხსენებ ხოლმე და დღესაც მინდა ვთქვა რეალობა ეს როგორც არის ვარლამ შალამოვი მოგეხსენებათ ერთი საუკეთესო მწერალი ხა სოლჟენიცინს უფრო გაუთქვეს სახელი მაგრამ უკეთესი იმავე თემატიკაზე უკეთესი მწერალია შალამოვი გაცილებით უკეთესია. სოლჟენიცინს ხრუშჩოვმა გაუთქვა სახელი და დაჭირდა, პოლიტიკურად დაჭირდა და ის სოლჟენიცინის წიგნები მაინც პოლიტიკური კონიუნქტურა. ეს არა, ეს ნამდვილი მწერლობაა. ვარლამ შალამოვი და რას წერს 17 წელი გაატარა გადასახლებაში. წერს რომ ხო იქ ხო წარმოგიდგენთ ხო ბანაკები ვერ ქალაქები ვით იყო და ყველაფერი იცოდნენ სად რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა. ქალებისაც ცალკე იყო, კაცებისაც ცალკე და ხშირათო კაცებთანო ჩამოდიოდნენ ცოლები და შეყვარებულებიო. ძალიან ხშირათო მოდიოდნენ, მიდიოდნენ და არ ყოფილა ერთი შემთხვევაც კიო პატიმარ ქალთანო მეუღლიან შეყვარებული ჩამოსულიყო. ერთი შემთხვევა ძალიან გული მწყდება რეალობა ეს არის. ერთი კაციც რო ჩასულიყო უკვე რაღაც იქნებოდა ხო იღაც ხო ჩავიდა. არა. იგი ქალები უფრო გაბედულები არიან.
უფრო თავგანწირულებელი ფაქტია. რა ხლა ქალები მუდმივად ჩადიან, კაცი ერთი რა გახდა. ხო და ეხლა გალაკტიონთან ერთი რამე მაინც მინდა გითხრათ, რომ წერილს წერს ოლიას. ოღონ თვითონ კი არ დაწერა. დააწერინა მეორე მეუღლეს. ის მეორე მეუღლეს რა მეუღლე იყო, ოფიციალურადაც არ იყო, მაგრამ მაინც მეუღლე ერქვა, იმას დააწერინა, იმის ხელით არის დაწერილი. ეს წერს და იმის ხელით და თან ეხლა თავიდან ესე იწყება, რომ რა ვქნა ოლეო წერილებს ვერ აღწერო, იმიტომ რომ ვეღარაფერს ვეღარ წერო. ვეღარაფერს ვეღარ წერო. აი ხელი გამიშეშდაო, გამეყინაო და არაფერი აზრი არ მომდის, აი სტრიქონზე ვერბაბავ, სიტყვაზე ვერბაბავო. არ შემიძლია ძლივს მოვახერხე მომეწერაო და რა ვქნა არ გეწყინოსო. ეს მოთავდა. ეხლა აგზელებს, უცებ. დავიწყდა იქ რა სკარნახობდა, თუ როგორ იყო. ეხლა რომ მუშაობო ეგრე არასოდესო რა. 9 პოემა დავწერეო, ლექსების 10 ციკლი დავწერეო. და ამას წერ, იმას ამზადებ, წიგნი მომამზადე. აი და პირდაპირ ეშხშია შესული და ახლა რაც არის, ეს არის. მე უკვე საინტერესო რა არის ახლა გალაკტიონის წაკითხვა, ხა დეტალებს ვეღარ გაუყვები და საინტერესო ის ლექსები, თითოეული ლექსი არის ძალიან საინტერესო ამხრივი და გასარჩევი და შესასწავლი. ხო მიძღვნები რო წაშალა, სტრიქონები რო შეცვალა და შემოცვალა თავისთან და თავიდან როგორ იგულისხმება, მე როგორ იგულისხმება, ხა შალო ამირეჯიბს უძღვნის ლექსს. მე აღარ შეიძლება შალო ამირეჯიბის ხსენება, ეს არის ქაქუცა ჩოლოყაშვილის მარჯვენა ხელი, პარტეტული კომიტეტის წევრი, პატრიოტი კაცი, აღარ შეიძლება უნდა წაშალოს და ის რეალიების მოშალოს მას რო ეძღვნება და აი ესეთი რაღაცები რა ეხლა ხელნაწერებია, უკვე მიგვწვდება ხელი პირველ ნაბეჭდებზე როგორც გითხარით და სხვანაირად ლაგდება და სხვანაირად იგივე ეხლა ის პოემა საერთოდ აკრძალული იყო მთელ საბჭოთა ეპოქაში მას რომ მიეძღვნა ვაგონის მატარებლის დახვრეტას რომ მიეძღვნა და ეხლა უკვე და სწორად აიხსნება მე როგორც გითხარით მithom რევოლუციას უძღვნის ლექსებს და რევოლუციას კი არა აჯანყებას უძღვნის და საქართველოს თავისუფლებას უძღვნის და აი ასეთი რაღაცები ხდება და აი ერთი რამეს მინდა მივაქციო ყურადღება აი თითქოს რა საერთო არის არა ლექსი მოგეხსენებათ ფედია ჩუდესკისადმი მიძღვნილი იყო ღრმა ფილოსოფოსი საყელად ერქვა სპინოზა იგი ამბობდა ნუსავთო ამდენ არ აქვს და ღვინოსა და რაღაცა სიხარულის გამომხატველი რომ აი სპინოზა რომ მოკვდა სპინოზა და ახლა სპინოზა მოკვდა საუკუნეების წინათ ახლა რატომ უნდა უხაროდეს გალაკტიონს სპინოზას სიკვდილი არა რა შუაშია თან ახლა არსად ეგეთი ტრაქტატი იმას არ დაუწერიო რომ ღვინვარდალიოთო ხა სპინოზას რაღაცაა ჩაშიფრული სპინოზაში რაღაცაა ჩაშიფრული რა ახლა არ გაინტერესებთ რა არის ჩაშიფრული იგი მანამდე ეს როცა ომი დაიწყო ხა სტალინს ხო გაუჭირდა ძალიან და მაშინ მიუშვა პატრიოტული თემატიკას და რელიგიურიც ის ადამიანებს საშუალება რომ ილოცეთო ის კი არა ეკლესიები აშენდა მანამდე რომ ინგრეოდა ეკლესიები და მარტო ჯვარს ტეხდნენ ეკლესიებს ანგრევდნენ 40-იან წლებში რამდენიმე ეკლესია ზოგი განახლდა, ზოგი აშენდა, წირვალოცვა განახლდა, ასეთი ლექსი და პატრიოტული თემატიკაც, ეროვნული თემატიკა აბა უნდა წამოწეულიყო. რომ დამთავრდა ომი და გაიმარჯვა, აღარ უნდა და უნდა მოუჭიროს ხელი ამ ყველაფერს და შტანოვი გამოდის, ეხლა რა თქმა უნდა სტალინის კარნახით გამოდის შტანოვი და ამბობს რომ პატრიოტულ თემატიკაზეო, ვინც რამეს წერდაო, ეს დანაშაული იყო სულ. დანაშაული იყო და სხვათა შორის პროზაში გამოარჩია, მე ტიხონოვმა წაიკითხა შტანოვის ყვალობაზე, მე როგორ იყო მაშინ რომ ოფიციალურად იყო გამოვიდოდა ცენტრში ვიღაც იტყოდა და მე ყველა რესპუბლიკაში უნდა ყოფილიყო, მე ტიხონოვმა, ნიკოლაი ტიხონოვმა წერთა კავშირის თავმჯდომარემ იმის ყვალობაზე წაიკითხა მოხსენება, სადაც თქვა რომ სამიო დამნაშავეო ქართულ ლიტერატურაშიო კონსტანტინე გამსახურდია, ლევან გოთუო და ოთარ ჩხეიძეო. ოთარ ჩხეიძეს მაშინ არც ერთი სტრიქონი არ არის თარგმნილი რუსულად. არც ერთი სტრიქონი ვიღაცამ მიაწოდა აქედან დამსმენების მეტი რა იყო, რომ ორი რამდენიმე ნოველა აქვს მაშინ გამოქვეყნებული და ერთი ხო ისტორიულ თემატიკაზე დაწერაო და მეორე ომზე დაწერაო და ისი არ არისო, როგორც საბჭოთა მოთხოვნების ყვალობაზე არ არის დაწერილიო.
აი მაშინ როგორ გადაჭდა რანაირად ოთარ ჩხეიძე გამსახურდია გადარჩნენ დაჭერას და გოთუა ორჯერ უკვე დაჭერილი იყო და როგორც რეციდივისტი და მესამეთაც გამოცდილი, მესამეთაც გაისტუმრეს ამის გამო. და მაშინ გალაკტიონის დაშინდა, გალაკტიონის დაფრთხა ძალიან და შეიყუჟა და აი ჩანაწერები აქვს რომ ამ ჟდანოვის მოხსენებამ პირდაპირ რაღაც საშენელება გამოიწვია, იმიტომ რომ ყველა სფეროში. ეხლა აი ყველა დარგში უნდა დაიჭიროთ. ან ნორმალი იყო მაშინ რომ 10 კაცი უნდა და არაფერი რა 10 კაცი 20 კაცი ასეთნაირად იყო და სპინოზაში ჩაშიფრული არის ჟდანოვი. ჟდანოვი კვდება იმ დროს იწერება ეს ლექსი და აი ჟდანოვი, სპინოზა და აი ამითი გაიხო ხო საიდან სადაო ახლა თუ ეს ამბები არის ადამიანი როგორ უნდა მიხვდა ახლა სპინოზაში თუ ჟდანოვი გულისხმება და ფილოსოფიაში და ღვინოს დალევაში თურმე ეს კიდე ერთი განახლება სასტიკი რეპრესიებისა. მაგრამ აი როცა ეს რეალობა იცი, როცა გალაკტიონის ხასიათი იცი, ეს ყველაფერი იცი, მაშინ უკვე სხვანაირად ლაგდება და სხვანაირად წარმოჩნდება და გალაკტიონი სხვანაირად წაიკითხება. რაც შეეხება გალაკტიონის აღსასრულს, მე ვიზიარებ ამ შემთხვევაში თემურ დოიაშვილის აზრს, რომ ეს იყო არსებითად წიწამურის გაგრძელება. ის რაც მოხდა, ის გადმოხტომა გალაკტიონისა საავადმყოფოდან ეს არსებითად იგივე წიწამური იყო. და გალაკტიონს სხვათა შორის მერე გაუღრმავდა სიყვარული ილიას მიმართ. ადრე ისე არ ქონდა. ადრე ისე შეიძლება ის საერთო განწყობილებაც მოქმედებდა ილიას ხო ძალიან უტეხდნენ სახელს. 11-ის თვარეში იქ ბარათაშვილის ლანდიროა და აკაკის ლანდიროა, იქ ილია სად არის? ილია არ არის. მერე ნანობდა რომ ილია რო ყოფილიყო კარგი იქნებოდაო და ბოლო დროს წერს ლექსებს და ერთ ლექსში როგორ არის რომ ილია თუ გალაკტიონი ვერ გაიგებ. ილიას ეძღვნება და მერე გადმოდის გალაკტიონზე აი უიგივდება ილიას. აი თავის თავს ხედავს ილიაში უკვე ისე განიცდის ილიას რომ აი ილია თვითონ და აი ესეც არის ეს მომენტის და მთელი ცხოვრების ტანჯვა ახლა მაინც და მაინც ხო არ არის აუცილებელი რომ ტყვია და გახალონ შუბში. როცა მთელი ცხოვრება შიში ხარ, მუდმივ ტერორში ხარ და საბოლოოდ ამას ვეღარ უძლებ. იგივე არ არის კაცმა რო თქოს. აი ეს იყო და ეს თავისებურად სიმბოლურიც არის და რეალურიც არის. ასე იყო მართლაც. აი სული ამოხადეს და დააგვირგვინა ასე. ხო აფხელა ამბიციის ჰქონდა, აი წარმოსდგენა თავის თავზე. რა თქმა უნდა, ნუ როგორც ერთია ქვეყანა მთელი, ისე ერთია გალაკტიონი და ჩვენი დრო ახალ რუსთაველს ერისო, რომ უწერი ახლა. აგერავა რომ რუსთაველი ახალი მოსული ხაი. სწორად თუ წავიკითხავთ იმას და რა თქმა უნდა, ასე ხედავთ იგივე გალაქტიონოლოგია ეს ყველაფერი, მაგრამ ძალიან ტკიოდა გული რომ ბევრი რამ დაწერა ისეთი რაც მის კალამს არ შეეძლო. ძალიან იძულებული, იმიტომ რომ შიშისგანაც იყო, გარდა ამისა, უნდოდა რომ ეს ქონდა ეს ამბიცია, რომ უნდა ეტივტივაზებოდი. გალაქტიონი ვერ შეუიგდებოდა იმას, რომ მიმოხილვებში ყოფილიყო დასხვაში მოქცეული ან სადღაც ბოლოში და გაზეთი არ გახსნილიყო მისი ლექსით და მისი ლექსით ვერ გაიხსნებოდა თუ საბჭოთა თემატიკაზე არ დაწერდა. უღალატა თავის თავს არაერთ შემთხვევაში და ეს აწუხებდა და ერთი მინიატურა დაწერილი და იქ ლექსიც არის ჩართული. მინიატურა რაზეა, რომ როგორ არის ჩაფლობილი ლაფში, როგორ ეფლობა ადამიანი, როგორ ეფლობა ადამიანი და როგორ ვერ ამოდის იქიდან და მე ლექსად არის რომ არ გამართლდა ის იმედი ჩვენ რომ შენზე ვამყარებდით. თავის თავზეა, გზა იმისთვის ამხელა ტრაგედია ხა თან იცის რამხელა ძალისკაცია, თან ისიც იცის რომ რაც დაწერა, რაც მოასწრო, რაც შეძლო ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ აი ეს ტკივილიც აწუხებს. და სხვათა შორის როცა დაიბეჭდა ეს ტრიქონები ესე შეიცვალა. აწ გამართლდა ის იმედი ჩვენ რომ შენზე ვამყარებდით პირიქით. თავიდან ასე უწერი, არ გამართლა ის იმედი, რომ იფსარებდება მე საერთო მთლიანობაში ეს ტრიქონი აწ გამართლა, სხვანაირად უნდა იყოს, სხვა ტონალობა, სხვა რიტმიკა, სხვანაირად. აი ეს არის სწორედ ძალიან დიდი სევდით, ძალიან დიდი ტკივილით და აი ეს არის რა. ასე შეჯამდა და ის რაც იყო ოცნება სხვებისა და ვერც განახორციელეს და ვერ მოაბეს თავი, არსებითად გალაქტიონმა განახორციელა. მე იმასაც კი ვამბობ, რომ აი უკვე ისეთ განცდებში იყო გალაქტიონი, ახლა რამდენად გასაზიარებელია სხვა არის, რომ
აი ეს რო აი თავი მოიკლა, ოღონ თან ცოცხალი რჩები, აი უნდა რომ ცოცხალი დარჩეს, აი როგორც ლიტერატურული პერსონაჟი. თავს იკლავს და ცოცხალი რჩება და აი ქუჩაში რომ მიდის და უცებ რო ხმა ესმის, რომ ვიღაც ერთი მეოს ეუბნება, რომ აი ამან თავი მოიკლა და ამას ეღრება. აი ესეთი წარმოსახვებშია, რომ თან იკლავს და თან ცოცხალია. მაგრამ სამწუხაროდ პერსონაჟის ბედი სხვა არის, ყოფითი რეალობა სხვა არის და ასე დამთავრდა და კიდე რა არის ახლა ერთი კიდევ როცა გალაკტიონის დაკრძალვა იყო გადაწყვეტილება იქ ირაკლი აბაშიძე გამოვიდა წინააღმდეგი იმისა რომ დაკრძალულიყო გალაკტიონი მთაწმინდაზე და საერთოდაც ახლა ხერხულ მდგომარეობაში ჩავარდებით არ შეიძლება არ არის ახლა ის მოვლენაო გალაკტიონიო ხათაშორის ის ახლო იყო ჟავანაძესთან ძალიან ახლო იყო ირაკლი აბაშიძე და ცოტა ხნით ადრე გარდაიცვალა შალვა დადიანი და იბეჭდება კომუნისტში ჟავანაძის ხელმოწერით დეპეშა, რომ გლოვობს შალვა დადიანის გარდაცვალებას. გალაკტიონზე ასეთი რამე არ დაბეჭდილი. არ დაბეჭდილი. ზეგი ირაკლის ჩარევით მოხდა ირაკლის რო ეთქვა, ის დაწერდა რა თქმა უნდა და არ დაბეჭდილი. და შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ გალაკტიონს ირაკლიზე იქ უწერია. დახატული იყავს მისი პორტრეტი და ესეც მინდა ყველა იცოდეს, იმიტომ რომ ეს ცუდი მოვლენა ირაკლი აბაშიძე და გალაკტიონმას დაინახა სწორად და გალაკტიონის დღიურებში არის მისი პორტრეტი, როგორ გაუმწარა სული გალაკტიონს, როგორ უმწარებდა სულს არაერთს და გალაკტიონსაც აი ამოხადა სული, მაგის ხელითაც ბევრი რამე მოხდა და ახლა ზოგადად ხო საბჭოთა ხელისუფლება იტყვი, მაგრამ ხელისუფლებას ხო ვიღაც ადამიანები განახორციელებენ და მათ შორის ერთ-ერთი იყო ირაკლი აბაშიძე, ვინც თავის დროზე ლადო ასათიანის წიგნი დააჭრევინა, ვინც სული ამოხადა გიორგი ლეონიძე სიმონ ჩიქოვანს მერე და აი გალაკტიონთანაც პავლე ინგოროყვას როგორ მოექცა თავზე რომ გადაახევინა მისთვის ის რუსთველიანა და აღინიშნა გალაკტიონ პავლე ინგოროყვას დადგენილი თარიღით აღინიშნა რუსთველის 800 წლის იუბილე და მისი წიგნი გამოცხადა სიყალბედ და სიცხულით რანაირად ახლა ეს თუ სიყალბეა მაშინ იუბილეს რატო იხდი იმის დადგენილი თარიღით ისიც ხო არასწორი ერთ სიტყვით კიდევ ერთხელ ის მინდა ვთქვა რომ გალაკტიონის დღიურები ეს არის ძალიან მრავალმხრივ მნიშვნელოვანი თხზულება და არანაკლებ ფასეული ვიდრე მისი პოეზია თუ გვინდა სწორად ჩავიხედოთ გალაკტიონის პოეზიის სიღრმეში უნდა ვიცოდეთ გალაკტიონ ტაბიძის დღიურებიც. აი ეს